Now give me one. Athenas, Athena, unchore. Davis got him through. Арцерт мажоритарს არ ქონია იმდენ მე ვიქნები თქვენი უფლებების დამცველი მე ვიქნები თითოული ჩხოროწყუელის და ზოგადად ჩხოროწყუს პრობლემების წარმომჩენი ხელისუფლების ცენტრალურ ორგანოებში იმ შემთხვევაში თუ მე თქვენგან მოვიპოვებ დობის მანდატს 70000 ლარს იწეს პრემია წლის ბოლოსა რაზე გასო რაზე პრემია დედაリゾხარო შემოიყვანე იმით გასო ან ამერიკული სიმინდრო მოიყვანე იმითო თელი მსოფლიო შემოგრანტესო ჩვენ აყვავდაო საქართველოს ბიჭო თურქეთში გარბის ცხოროწყვერები ჩაისაკრება მაშინ როცა ბიოლოგიურად ქართული ჩაი უკეთესია თურქულზე მუხტის დღითი დღე მატულობს პოლიტიკური ტემპერატურა დღითი დღე მატულობს ტემპერატურა რომელიც განსაზღვრავს იმას რომ პრაქტიკულად მოსახლეობას უჩნდება სურვილი მოისმინოს ალტერნატიული აზრი მოისმინოს რას პირდება ქართული ოცნების პოლიტიკური კოალიცია მათ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში და მთავარი ჩვენი დასაყრდენი ძალა არის სოფლის ავტორიტეტები რომლებიც ჩვენ ხვდებიან რომლებიც ამ ხელისუფლების უპასუხისმგებლო ქმედებებით არიან შეშფოთებულები, განაწყენებულები, მოტყუებულები, მაგალითიც კი ითქვა აქ სხვათა შორის პრემიებთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება ვიღაც ხელისუფლების წარმომადგენელი მოდიოდეს და მორალს კითხულობდეს და მილიარდიან გეგმებზე მომავალში ეუბნებოდეს, როდესაც დადიან 100000 ლარიანი ჯიპებით, იღებენ ხელფასზე მეტ წლიურ პრემიებს და 30 ლარიანი შემწეობით ამყოფებენ ამ ადამიანებს. ეს არის ადამიანების მონურყოფაში შეგნებულად ჩაგდება, ადამიანებისთვის მონური სტაბილურობის განცდით ცხოვრების შექმნა, საფუძვლის შექმნა და ჩვენ გვინდა და ვხედავთ სხვათა შორის რომ ეს განცდა იმისა რომ 20 ლარით ვიცხოვრო და ვიყო სტაბილურად ოღონდ მონურ სტაბილურობაში ინგრევა ხალხში და ხალხს უჩნდება განცდა და მოთხოვნა ღირსეული სტაბილურობისა.